გამარჯობათ, მოგესალმებით, არასამთავრობო ორგანიზაცია ახალი სულისკვეთება. მისი ერთ-ერთი ლიდერი და დამფუძნებელი ნიკა ოქროჯანაშვილი. პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ აქ მობრძანებისათვის. რაც შეეხება ჩვენ დღევანდელ საღამოს, ძალიან მნიშვნელოვანია ჰერული კულტურისათვის, მისი რეკლამირებისათვის. რამე თითოეულმა ქართველმა, განსხვავებით მათი რწმენისა და ჯულისა, დაინახო ნივნათები მდიადო კუთხის წმინდა ქართული სული, რომლის მატარებელიცაა ჰერეთი. მე დღეს თავს არ მოგაცნობს ჩემი საუბრით და ჩემი გამოსვლით. უბრალოდ ვისარგებლებ დღევანდელი შეხვედრით და ორიოდე სიტყვით გამოხატავ ჩემს გულისკივის. მაქსიმალურად ვითვალისწინებ დღევანდელ სიტუაციას, ამ გარემოს და მაქსიმალურად თავს შევიკავებ ჩემს მეგობარ აზერბაიჯანელების დაკრიტიკებისაგან. მე ძალიან წვინს, რომ დღეს აქ ამ დარბაზში ბევრმა არ იცის ჰერეთი, ანუ დღევანდელი საინგილოს შესახებ. არ ვიცი ეს რას დავაბრალო, ბედის უკუღმართობას თუ წარელ რიგადობას. მაგრამ ერთი რამ კი ნათელია, საქართველოში სრულმა უმრავლესობა ყველაზე კარგ შემთხვევაში ძალიან მცირე ინფორმაციით არიან მონუსხული და განსავლულები ამ საკითხთან მიმართებაში. მაგრამ თითოეული თათარი აზერბაიჯანელი ზედმიწევნით იციან ვინა ამ ტერიტორიაზე დასახლებული, რას წარმოადგენენ ისინი და როდის მოხდა მათი ოკუპაცია, დისკრიმინაცია და ასიმილაცია. უფრო კონკრეტულად რომ ვითხრათ, ქართველების გადაჯიშება და განადგურება. მაგრამ ეს ყველაფერი რომ ვერ შეძლეს, ამის ნათელი მაგალითი ვარ მე. ამის ნათელი მაგალითია საქართველოში მცხოვრები ჰერეთები და საზღვარს მიღება დარჩენილი ათობით და ათასობით ქართველი ადამიანი, რომელიც თავის დასწრებას იმნატრად იღებს. ვფიქრობ, რომ დღეს ჩვენ უნდა დავუდგეთ ასეთი ადამიანების გვერდით. მაგრამ დღევანდელი სიტუაცია ძალიან შემაშფოთებელია. ძალიან ცუდია, რომ დღეს საქართველოში 17 მაისის გეი აღლუმები უფრო აქტუალურია ვიდრე ზემოხსენებული თემები. ძალიან დამამცირებელია და გულსადგენია, როცა საინგილოს დაუკლაჭეს ან სხვა დაკარგულ ტერიტორიებს წელიწადში ერთხელ 1 საათიან გადაცემას არ უწევენ. მაგრამ უკრაინელების აქციას 24 საათიანი რეჟიმით აშუქებდნენ და აშუქებენ დღესაც. მე პირადად არ მწამს ასეთი სოლიდარობას. როგორც გინდათ ისე გამაკრიტიკეთ, მაგრამ ერთი რამ კი ნათელია. როცა შენს ხალხს რამოდენიმე კილომეტრის დაშორებით ხოცავენ და შლიტავენ ორი მიზეზის გამო, რომ ისინი არიან ქართული ქრისტიანები, აი ზუსტად ამ ფონზე და ამ ნოტაზე მსგავსი უაზრო აქციების, გეების წინა პლანზე გადმოწევა ბოლოს მოუგებს საქართველოს და გაანადგურებს. ყველაზე სამარცხვინო კი ის არის, რომ ზუსტად ეს ხალხი გამოდის და ამ შემთხვევაში გავაკეთებ აქცენტს ჩემ კუთხეზე. საუბრობენ არარეალურს და ძალიან დაუმსახურებელი სიტყვებით, ძალიან დაუმსახურებელ სიტყვებს აწერებენ ჩემს კუთხეს. ამ ყველაფერს კი გაუნათლებელი ქართველი ადამიანების ემატებიან, რა თქმა უნდა. და იქნება დიდი იდილია ამ ორი თემის, რომელიც თავის მხრივ ძალიან დამახინჯებულ სტერეოტიპს აყალიბებს ქართულ საზოგადოებაში, რომელიც მომავალში მოახდენს ისტორიაზე დიდ ზეგავლენას. ამიტომ გადავწყვიტეთ ჩემ თაობასთან ერთად ჩამომეხალიბებინა ორგანიზაცია, რომელიც ყველა მის არასწორად შეთითქმის სახელებს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ცილისწამებას ერთხელ და სამუდამოდ ძირფესვიანად გააქვთ. ამიტომ მე და ჩემს გუნდს
გადაწყვეტილი გვაქვს, რომ ღიად და მნიშვნელოვნად დაუპირისპირდეთ ყველა იმ ხარეს, რომელიც ასეთი გაუნათლებელი და სამარცხვინო აზრებით არის შეპყრობილი. ამიტომ არასამთავრობო ორგანიზაცია ახალი სულისკვეთების თავარი და პრინციპული მიზნებად იქცა პროგრამა გავაცნოთ ერეთი ქართველებს. ერთი წლის განმავლობაში 500,000-ზე მეტ ადამიანს ეწოდება საქართველოს ერთ-ერთი საამაყო კუთხის რეალური წარსულით და აწმყოს რეალურ ისტორიასთან ერთად. ჩვენი მეორე პროგრამაა ქართულ ჰერული კულტურა, რომელიც ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. ერთი წლის ვადაში საქართველოში ყველა ცნობილი ადამიანი ჩაერთვება ამ მარათონში და ამ კეთილი საქმის აღსრულებაში შეიტანს თავის წვლილს. ძალიან დიდ და მასშტაბურ კონცერტებს, კულტურულ საღამოებს გავმართავ ამ ერთი წლის ვადაში, რომელიც ჰერული კულტურისათვის მთელი საქართველოს მასშტაბით გაუწევს დიდ რეკლამირებას და წაწევს პროგრესისაკენ. ჩვენი მესამე პროგრამა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ერთის პრობლემატიკა. უახლოეს ვადებში ჩამოვაყალიბებთ ერთ კონკრეტულ სტრუქტურას, რომელსაც სავარაუდოდ დაერქმევა ერეთის ლიგა, სადაც ყველა ის არსებული პრობლემა მოიწვის თავს, რომელიც ერეთშია. ვისაუბრებთ მათი გადაჭრის ძებზე. და მოვნახავთ ალტერნატიულ გამოსავალს. ირეოლენით მაინც შემომსუბუქოთ იქ არსებული სიტუაცია. რაც შეეხება ჩვენ მეოთხე პროგრამას, ეს იქნება კულმინაცია, რომელიც მკაფიოდ გამოაშკარავებს ჩვენ ვითომ მეგობარ აზერბაიჯანელებს რეალურ დამოკიდებულებას ქართველებთან მიმართებაში. ჩვენ ერთი წლის ვადაში გეგმავთ ძველმოწამე მიხაილ ყულოშვილზე ფილმის გადაღებას, სადაც კაფიოდ იქნება ასახული თუ როგორ აწამებდნენ ადამიანებს კიდევ ერთხელ ხაზგაუსებ ორი მიზეზის გამო, რომ ისინი იყვნენ ქართველი ქრისტიანები. ეს იქნება მოვლენა, რომელიც გაერთიანებს ყველას განურჩევლად მათი რასისა, სქესისა, ასაკისა და წმენისა, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით ითხოვს თავის სათქმელს. თქვენ კი სულ ამ ყველაფრის თანადგარი გახდებით მხოლოდ ერთ წელში. ამ მიზნების აღსრულებას ვერანაირი კრიტიკა ვერ შეაჩერებს, რომელიც დღეს ალაგ-ალაგ შიგა და შიგ მესმის გამყიდველი და მოღალატე ხალხისგან. ვერანაირი ძალა ვერ დაუდგება ამ ყველაფერს, ეს ყველაფერი დაწყებულია და არ გაჩერდება იქამდე, სანამ თითოეული სიტყვა, ჩემი თითოეული სიტყვა არ იქნება შესრულებული. იქამდე კი მე მინდა მიმართო ასეთ ნამუს შერწმენილ ადამიანებს, რომლებიც ძალიან უსაფუძვლოდ მაკრიტიკებენ, ანაკრიტიკებენ ჩემს გუნდს. მე თქვენი მესმის, რაც გჭირდა როგორც ვეშიც ვარ დღეს. ძალიან გეშინიათ აზერბაიჯანელების და მე ამას ხედავ თქვენ თვალებში. ისე რომ სანამ თქვენ სიტყვას იტყვით. მე მინდა პირადად გთხოვოთ, მოითმინეთ ერთი წელი და თუ მე ჩემ თითოეულ სიტყვას ვერ აგვასრულებ, მაშინ რამდენიც გინდათ და რამდენიც გაგიხარდებათ, იმდენი მაკრიტიკეთ, თქვენი ბოღმა გულით და დემაგოგიური აზრებით. აგეთ მე აღარ მინდა რომ გავაგრძელო ამ ძალიან გამთქმნავ თემებზე საუბარი. სიტყვა ისე ძალიან გამიგრძელდა, მე მინდა დავუბრუნდე ჩვენ დღევანდელ საღამოს. ქართველებსა და ერელებს შორის ჩატეხილი კულტურული ყიდის აღდგენა. ამ სახელწოდებით გასმრად ვაცხადებთ ჩვენ დღევანდელ საღამოს, რომელსაც არ უძღვებიან თორნიკე რომაშვილი და ნაიკო რამაზაშვილი. წარმატებულ საღამოს, თქვენ კი ჩემო მეგობრებო გისურვებთ სასიამოვნო საღამოს გადაღებას. დიდი მადლობა.